გამარჯობა, ჩემოძურფასო მეგობრებო, მიხარია რომ ჩემთან ერთად ხართ და ტაროს ამ ჩემს ტაროს გვერდზე ერთად ყოველთ იმ პასუხებს, რაც ზოგადად ახლა ყველაზე მეტად გჭირდებათ. ტაროს კარტები დღეს გვეტყვიან და გეტყვიან იმ ამბავს, რომელიც ამ მომენტში ყველაზე მნიშვნელოვანია თქვენთვის და შეიძლება ეს იყოს გაფრთხილება, პასუხი თქვენს ფიქრებზე ან ნიშანი, რომელსაც უკვე დიდი ხანია ელოდებით, ხო? დაჩით ბოლომდე და ნახეთ, რას გეუბნებათ. ტაროს დასტა და ბარათები სწორედ ახლა და თუ ტაროს ამ ჩემს ტაროს გვერდზე მოგწონთ, გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი გვერდი, ასე თქვენ ყოველთვის პირველები შეიტყობთ ახალ გაშლებსა და ერთად მოვიპოვებთ იმ ინფორმაციას, რაც ნამდვილად უნდა იცოდეთ. მოდი ახლა გავშალოთ. გაშლა ასეთი, ნახოთ ესეთი გაშლა, თუ რა უნდა იცოდეთ ახლა. კონცენტრირდით საკუთარ თავზე, ჩაიფიქრეთ თქვენი თავი და დავიწყოთ გაშლა თემაზე, თუ რა უნდა იცოდეთ ახლა. რა უნდა იცოდეთ შემოძურფასებო ახლა. დახტიანეს ტაროს ბარათები წინ და უკან, რა უნდა იცოდეთ ახლა. ნახოთ აბა რა უნდა იცოდეთ ახლა. ნამდვილად უნდა იცოდეთ. აი თვითონ ამოგვიხტა. არკანი და ვნახოთ აბა. ფონად გვაქვს თასების რაინდი და ასეთ რამეს ვიტყოდი ხო თქვენს ენერგიას აღნიშნავ ამ არკანით. ამ ეტაპზე მღელვარე და ესე ვთქვათ ძალიან ემოციური პერიოდი გაქვთ, თითქოს გრძნობების ტალღაზე გახართ და გულით იბძვით, მაგრამ რაღაც მაინც გაბრკოლებთ ამ თქვენს სურვილების გზაზე. ახლა რეალურად პირველი ხაზიდან გამომდინარე, რომელიც პენტაკლების მეფე მზის არკანი, ხუთიანი კვერთხები და სამიანი კვერთხები, გვეუბნება, რომ ახლა თქვენ გელოდებათ წარმატების შანსი, თუმცა კონკურენციის და მცირე დაძაბულობის ფონზე იქნება ეს ყველაფერი. შესაძლოა თქვენს გარშემო შემოძურფასებო ადამიანები ცდილობენ საკუთარი პოზიცია დაიცვან, მაგრამ მზე ნათლად მიგვითითებს იმაზე, რომ გამარჯვება თქვენს მხარეს არის რეალურად, ხო? თქვენში ძლიერდება სტაბილურობის და მიზნის მიღწევის ენერგია. მთავარია არ დანებდეთ და წინიაროთ, რადგან ესე ვთქვათ, შემდეგი კი არა, შემდეგ უკვე შედეგი ძალიან მალე გამოჩნდება, თუ თქვენ მყარად იდგებით საკუთარ პოზიციაზე. მეორე ხაზი ეს არის ხმლების ტუზი, კვერთხების რაინდი და ხუთიანი პენტაკლები. ანუ რეალურად აქ გვეუბნება ეს წყობა არკანების, ხო, რომ გჭირდებათ მკაფიო გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილების მიღების აუცილებლობა. ხმლების ტუზი გთხოვთ, ანუ ესე ვთქვათ, გარკვევოთ გაურკვევლობა, მოიშოროთ წარსულის ტკივილები და თქვენი ცხოვრების წარსული, ასე ვთქვათ, ქაოსური მდგომარეობები. ხო, შესაძლოა თავს გრძნობდეთ ოდნავ მიტოვებულად შემოძურფასებო ახლა ამჟამად, ან ესე ვთქვათ, გაუფასურებულად, ხო, ხუთიანი პენტაკლებიდან გამომდინარე, მაგრამ ეს ძალიან ესე ვთქვათ, დროებითი ფაქტორია. კვერთხების რაინდი მიგითითებთ იმაზე, რომ იმოქმედეთ თქვენი შანსი ესე ვთქვათ გზაშია და არ დააყოვნეთ ესე ვთქვათ, ანუ არ მოგიწევთ ამ თქვენი შანსის მოლოდინში ყოფნა. მესამე ხაზი არის კვერთხების დედოფალი და 10-იანი ხმლები, რაც გვეუბნება, რომ რეალურად თქვენ ახლა რაღაცა თითქოს გრძნობა გაგეუფლათ, რომ გრძნობთ, რომ რაღაცა დასულდა, შეიძლება ტკივილიანი ესე ვთქვათ, აი ეს ციკლური მომენტის დამთავრდა, ხო, თუმცა კვერთხების დედოფალი გაძლევთ ასე ვთქვათ ძალას, რომ ეს დასასრული თქვენი გამომხიზლების დასაწყისი იყოს. თქვენში იღვიძებს შინაგანი ძალა, თავდაჯერებულობა და მიზიდულობა, რაც კვერთხების დედოფალს ახასიათებს. და ასე ვთქვათ, პოზიცია მეოთხე, ანუ მეოთხე ხაზი ერთი არკანია, 7-იანი კვერთხები. ეხლა გეუბნებათ იმას, რომ დროა საკუთარი თავით დაიცვათ, არ დაუშვათ, რომ ვიღებ თქვენი ძალა ან ნდობა გამოიყენოს თქვენს საწინააღმდეგოდ და საერთოდაც გამოიყენოს. თქვენ სწორ გზაზე ხართ ახლა, უბრალოდ გჭირდებათ მტკიცე პოზიცია და რწმენა საკუთარი გადაწყვეტილებებისადმი, მოდი ესე ვთქვათ. ეს ის პერიოდია, როცა უნდა დაიჯეროთ საკუთარი ძალების შემოძურფასებო საერთო ჯამში ამ არკანებიდან გამომდინარე და არ დანებდეთ. შეიძლება გრძნობდეთ დაძაბულობას, მცირე ესე ვთქვათ, დანაკლის, თითქოს მარტო იყოთ და არავინ გვერდში არ გედგეთ, ესეთი გრძნობა გქონდეთ, მაგრამ ყველაფერი რაც ახლა ხდება, საბოლოოდ თქვენ სასარგებლოდ შემოტრიალდება. ტაროს კარტები გეუბნებიან
შემდეგ, რომ მოიშორეთ ეჭვები, დაიცავით საკუთარი ადგილი და სინათლე, ასე ვთქვათ, თქვენს ნათელი თქვენს მხარეს იქნება, ანუ მზის არკანიდან გამომდინარე. სულ ეს იყო ჩემი ძვირფასებო, თუ რა უნდა იცოდეთ ახლა. არ ვიცი, შესაძლოა თქვენი სიტუაციიდან გამომდინარე ყველამ საკუთარ სიტუაციას მოარგეთ ეს ყველაფერი. გჭირდებოდათ ეს სიტყვები ჩემგან, თუნდაც რაც მოისმინეთ და იმედია რომ ყველაფერი დაგილაგდებათ, ვისაც ესე ვთქვათ არეული პერიოდი გაქვთ ცხოვრებაში და ვისაც გონიათ რომ თქოს მარტო ხართ და ასე ვთქვათ არაფერი აღარ ეშველება თქვენ სიტუაციას, არა მარტო არ ხართ შემოძვირფასებო, ღმერთი ყოველთვის ჩვენთან არის და ყოველთვის ასე ვთქვათ რთული გზებით გვატარებს, რომ საბოლოო ჯამში მშვიდობისკენ და მშვიდობასთან მივიდეთ. ეს ესეა. ჩემოკარგებოდა ძვირფასებო. დაგემშვიდობებით. შესაძლოა კიდე ჩავწერო გაშლა, იმიტომ რომ ძალიან ისე გამომდის ხოლმე რომ ვერ წერ გაშლებს, მაგრამ შევეძლებთ დღეს ასე ვთქვათ დავდო რამდენიმე გაშლა დროის ინტერვალებით. ზედიზედ არა. დაგემშვიდობებით. კარგად იყავით.